Ახლა კი ყველა თქვენგან საერთო წუთი კომენტარებისათვის და ჩვენ მივდივართ იგივე თანმიმდევრობით, როგორც გავეცით პასუხი პირველ შეკითხვას, ანუ პირველი ერთი წუთი კომენტარისათვის ეძლევა ეროვნული საბჭოს მერობის კანდიდატს ბატონ ზვიაძის გურს. ბატონო ზვიაძე, გთხოვთ გამოიყენოთ თქვენი ერთი წუთი, დაიწყეთ. აუცილებლად საჭიროა შიდა ბაზარი იყოს დაცული ხელისუფლების მხრიდან. ამის გარეშე ჩვენ დასაქმების პრობლემის ერთ ძალიან სერიოზულ ნაწილს ვერ გადავწყვეტ. Და საქმე რაშია, მე მინდა მარტივად თქვა. Კიტრი და პამიდორი საქართველოსში არ უნდა შემოდიოდეს თურქეთიდან და აქ უფრო იაფი არ უნდა ღირდეს. ვერცერთ ქვეყანაში დედამიწის ზურგზე ესეთ ფაქტებს ვერ ნახავთ. მაგალითად ვერ ნახავთ ფაქტს, რომ ჩინეთში ვინმე ბრინჯი შეიტანა, ან საფრანგეთში ვინმე ღვინო შეიტანა. ეს გამორიცხულია, იმ ქვეყნის კანონმდებლობა იცავს იმ მეწარმეს, რომელიც ამ სახით არის დაკავებული და სტრატეგიული ჩვენთვის სოფლის მეურნეობა, სოფლის მეურნეობის მუშაკები, გლეხები, ჩვენი ფერმერები არიან უმუშევრად, შემოვლენ თურქები, მოყვიდიან თავის ბოსტნეულს და მერე აქაურსყიდულობენ და ის გაქვთ გარეთ. როგორც კი ეს კორუფცია აღიკვეთება სახელმწიფოს უმაღლეს ეშელონებში და იქნება ჩვენი შიდა ბაზარი დაცული, სოფლის მეურნეობის მუშაკების ძალიან დიდი ნაწილი დასაქმდება და შიდა ბაზარი იქნება ჩვენს მიერ ათვისებული. ეს არის ერთი ძალიან მარტივი, ოღონდ იოლად გადასაჭრელი საკითხი, რომლის გადაწყვეტასაც ეროვნული საბჭო აპირებს. დიდი მადლობა ბატონო ზვიად, ბატონო გიგი, თქვენ ერთი წუთი გაქვთ, რომ გვითხრათ თქვენი აზრი გამომსვლელების შესახებ, ან იმის შესახებ, რის თქმას თქვენ დაგრჩათ და გაქვთ სათქმელი. გთხოვთ, დაიწყოთ. დიდი მადლობა, მე პატივცემ თითოეულ აგამოთქმულ აზრს. მინდა გამოვეხმაურო ბატონ გოგის, მას რა თქმა უნდა ძალიან დიდი გამოცდილება აქვს ხალხის დასაქმების. მაგრამ აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ინფრასტრუქტურა, რომელიც მან ჩამოთვალა, იქნება რკინიგზა, ესტაკადა, გზა, ხიდი, ნებისმიერი სხვა, ეს აუცილებელია ქალაქის განვითარებისთვის, ინვესტიციების მოზიდვისათვის და ისევ და ისევ სამუშაო ადგილების შექმნისათვის. ამის გარეშე ეს არის საფუძველი ნებისმიერი ინვესტიციის მოზიდვის. ამის გარეშე სამწუხაროდ არ ვითარდება ეკონომიკა, შესაბამისად არ ვითარდება და არ იქმნება სამუშაო ადგილები. სამუშაო ადგილების შექმნა სჭირდება სტაბილური გარემო, სამუშაო ადგილების შექმნა სჭირდება სტაბილური ეკონომიკა, სამუშაო ადგილების შექმნა სჭირდება განვითარებული ინფრასტრუქტურა და სამუშაო ადგილების შექმნა სჭირდება პოლიტიკური ნება იმისა, ნებისმიერ დონეზე, ეს იქნება ადგილობრივზე თუ ხელისუფლების მაღალ ეშერონებზე და როდესაც ლაპარაკობთ ექსპორტზე, მე მიმაჩნია, რომ ექსპორტის ხელშეწყობა უფრო მნიშვნელოვანი და ექსპორტის ბაზრების პოვნა და არა ბაზრების ჩაკეტვა და ამ მიმართულებით ჯერ კიდევ მართლაც ბევრია გასაკეთებელი. დიდი მადლობა ბატონო გიგი, ბატონო ირაკლი, თქვენი კომენტარის ჯერია, თქვენ ერთი წუთი გაქვთ ასევე ამისათვის, გთხოვთ დაიწყოთ. დიდი მადლობა. მე მინდა ეხლა დაუფიქრდეთ, რატომ არ იქნება სამუშაო ადგილები და რატო არის ჩვენი მოსახლეობის დიდი უმრავლესობა გაუსაძლის მდგომარეობაში და სიღარიბის ზღვარს მიღმა. იმიტომ რომ ყველა დანაპირები, რომელიც ხელისუფლებამ გააკეთა არჩევნებამდე, არ არის შესრულებული. რეალურად არ იქნება სამუშაო ადგილები და არ ხდება ხალხის დასაქმება. ამის უმთავრესი პრობლემა არის ის, რომ ხელისუფლება არ აქვს პოლიტიკური ნება ხელი შეუწყოს ბიზნესის განვითარებას და იყოს ის ინსტიტუციურად დაცული. არ არსებობს თავისუფალი სასამართლო, სადაც შეიძლება სიმართლე იპოვოს ბიზნესმენმა ან სხვა ჩვენმა მოქალაქემ. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, რომ ბოლო წლების განმავლობაში საბიუჯეტო ორგანიზაციებიდან გაშვებული იქნა ისეთი ადამიანები, ვისაც აქვს მაღალი კვალიფიკაცია, ვისაც აქვს დიდი გამოცდილება და პრაქტიკულად თაობა, რომელიც იყო მომზადებული, რომ თავისი წვლილი შეეტანა ჩვენი ქვეყნის განვითარებაში, დღეს ჩამოცილებულია ამ შესაძლებლობას. ამიტომ ჩვენ მათ ყველას დავაბრუნებთ და მათ გამოცდილებას გამოვიტანებთ. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, ბატონო გოგი, გთხოვთ გითხრათ თქვენი აზრი თუ შეიძლება, დაიწყეთ. ერთი მაგალითით დავასრულებ. სულ რამოდენიმე ხნის წინ, აი ახლა ამ დღეებში, ეგვიპტედან შემოიტანეს თვირფრინავით ხახვი და ნიორი. ეს არის დანაშაული ჩვენი პრეზიდენტის, მისი მინისტრების, ხალხის თავის, როცა ეგვიპტედან მოაქვთ ხახვი და ნიორი. იმდენ ხახვს და ნიორს მოიყვანს ქართველი გლეხი, რომ მთელ ევროპას გააფსებს. ამიტომ აი ეს დამღუპველი ეკონომიკური პოლიტიკა, რომელსაც ატარებს დღეს ჩვენი ხელისუფლება, ძალიან ძვირი დაუჯდება მომავალში. არ შეიძლება ლაპარაკის თუ პერსპექტივაში 1 მილიონი სამუშაო ადგილები. აი ესე იქნება სამუშაო. შეიძლება ეგვიპტედან ჩამოვიტან ხახს, აქ სამუშაო ადგილს ვერ შექმნი, ვერც ქალაქში, ვერც იმაში. და ბოლოს მე დამრჩა რამოდენიმე წამი, ახლა ამ თემაზე ბევრი ვილაპარაკო. მე მინდა ერთ თემას შევეხო. საიდუმლო სერობაზე ვილაპარაკო. თუ ეს არ აღკვეთეთ ჩვენ საზოგადოებამ, ძალიან ცოტა ხანში, რამოდენიმე წელიწადში, დავესწრებით იმას, რომ ორი ახალგაზრდა ყმაწვილი შევა გამოვა ფოტოები და დიდი საყურე
აღარ ისმის თქვენი ხმა ბატონო გოგი. დიდი მადლობა ბატონო გოგი, ბატონო გია, თქვენ ერთი წუთი გაქვთ იმისათვის რომ თქვენს მოახსენოთ საზოგადოებას თქვენი კომენტარი. თუ გაქვთ რამე საქმე გთხოვთ. დიდი მადლობა. მე ვფიქრობ რომ ჩვენ რეალურად უნდა შევაფასოთ ის გარემოება, რაც ჩვენ გვაქვს. სწორედ ითქვა რომ დასაქმებას განსაზღვრავს ინვესტიციები, მაგრამ იმ ქვეყანაში სადაც არის საომარი მოქმედება, სადაც 40 კილომეტრში რუსული ტანკები დგას, ინვესტიცია არ იდება. ამდენად ჩვენ უნდა შევძლოთ, რომ საკუთარი რეზერვების და რესურსების ხარჯზე სწორად შევაფასოთ ის რეალობა, რაც გაგვაჩნია და შევქნათ ის პირობები, როცა მცირე და საშუალო ბიზნესი განვითარდება. როცა იქნება დასაქმებულ ადამიანთა მოთხოვნა მცირე და საშუალო განვითარების ბიზნესის განვითარების გზით. როცა ჩვენ რეალურად შეგვეძლება ადამიანების გადამზადება და ამ მოთხოვნების დაკმაყოფილება, როცა ჩვენ შევისწავლით ამ მოთხოვნებს თუ რა შეგვიძლია დღეს შევთავაზოთ მოსახლეობას და რით შეგვიძლია მოსახლეობა დაასაქმოთ. დღეს ჩვენი მთავარი ამოცანა იყოს მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარება და ამ გზით დასაქმებული ადგილების შექმნა. სხვა შემთხვევაში ეს შეუძლებელია, იმიტომ რომ ეს იქნება არასწორი მიდგომა და ინვესტიციების ლოდინგში დასაქმებული ვერ შეიქმნება. ჩვენ უნდა შევძლოთ გავაკეთოთ ის, რისი გაკეთებას ჩვენ თვითონ შეგვიძლია რომ ხალხი დავასაქმოთ. დიდი მადლობა ბატონო გია, დიდი მადლობა ყველას და გადავდივართ უკვე ჩვენს რიგით მეორე შეკითხვაზე, რომელიც ასე ჟღერს თქვენი აზრით, რა არის ძირითადი პრობლემები თბილისის ინფრასტრუქტურისათვის, როგორ აპირებთ თითოეული მათგანის გადაწყვეტას და რა წყაროებიდან დააფინანსებთ გასაწევ სამუშაოებს. და ამ შეკითხვაზე პირველი პასუხის უფლება აქვს ჩვენს რიგით მესამე კანდიდატს, ნაციონალური მოძრაობის კანდიდატს, ბატონ გიგი უგულავას. ბატონო გიგი, გთხოვთ დაიწყოთ, თქვენ ორი წუთი გაქვთ პასუხისათვის. მადლობთ. ჩვენ ინფრასტრუქტურის განვითარება პირველ რიგში სწორედ დასაქმებისთვის გვჭირდება, იმიტომ რომ სადაც არ არის განვითარებული ინფრასტრუქტურა, იქ არ იქნება სამუშაო ადგილები. პირდაპირ პროპორციულია ინფრასტრუქტურის განვითარების სამუშაო ადგილების შექმნა. კეთილმოწყობა არის კეთილდღეობის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფუნდამენტი. ჩვენ გვახსოვს, როგორი იყო თბილისი 5 წლის წინ. 26 ივნისს, როდესაც 26 აპრილს მე გდანის მეორე მიკრორაიონიდან დავიწყე ჩემი წინასაარჩევნო კამპანია. ეს არის პატარა სკვერი, რომელიც არაფრით არ განსხვავდება თბილისში არსებული სხვა ადგილებისგან, მაგრამ მე მახსოვს, როგორი იყო ის 5 წლის წინ, ის იყო ჩაბინძურებული, გაუბედურებული ადგილი და პრაქტიკულად ესეთი იყო თბილისის ძალიან დიდი უმრავლესობა. ასეთ მდგომარეობაში ინვესტიციას არავინ არ ჩადებდა, ასეთ ქალაქში ინვესტიციას არავინ არ ჩადებდა და შესაბამისად ძნელი იყო სამუშაო ადგილების შექმნა. ძნელია სამუშაო ადგილების შექმნა ეხლაც, მაგრამ პირველ რიგში, მეგობრებო, თითოეული კვადრატული მეტრი დაგებული ასფალტის, თითოეული იქნება ხიდი, გვირაბი, განვითარებული ინფრასტრუქტურა, ეს ყველაფერი პირველ რიგში ნამდვილად არის აუცილებელი წინაპირობა იმისათვის, რომ ჩვენ შევქმნათ სამუშაო ადგილები. მოვიყვან რამდენიმე მაგალითს. სულ მალე გმირთა მოედნისა და თამარაშვილის დამაკავშირებელი ესტაკადა შევა ექსპლუატაციაში, რა ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე არის თბილისის ინფრასტრუქტურის განვითარების, გარდა იმისა, რომ იქ უკვე ძალიან ბევრი ადამიანი მუშაობს. ეხლა სულ რაღაც ერთ წელში დაიწყება რკინიგზის ქალაქიდან გადატანის გეგმა, რომელიც გათვალისწინებულია ჩვენი გენერალური განვითარების გეგმაში და რაც არის უმნიშვნელოვანესი პროექტი, განსაკუთრებით მარცხენა სანაპიროს განვითარებისთვის, იმიტომ რომ 200 ჰექტარი ტერიტორია ქალაქის ცენტრში გამონთავისუფლდება. ეს აძლევს შესაძლებლობას ჩვენ შევქმნათ განვითარებული და საქმიანი ზონა სწორედ ამ ადგილებში. ეს არის ჩუღურეთისთვის, ნაძალადევისთვის, ეს არის ვარკეთილისთვის, ისანი სამგორისთვის, მთლიანად მნიშვნელოვანი პროექტი. თქვენ დრო ამოიწურა, ბატონო გიგი, ძალიან დიდი მადლობა და ბატონო ირაკლი, თქვენი პასუხის ჯერი დადგა. თქვენ ორი წუთი გაქვთ, მე თქვენს გაგიმეორებთ რა თქმა უნდა შეკითხვას. თქვენი აზრით, რა არის ძირითადი პრობლემა თბილისის ინფრასტრუქტურისათვის, როგორ აპირებთ თითოეული